28 იანვარს დაახლოებით 16 საათზე ტყიბულის მინდელის სახელობის შახტის ნულოვან ჰორიზონტზე მოპოვებული ნახშირის ტრანსპორტირებისას უბედური შემთხვევის შედეგად დაიღუპა შახტის უფროსის მოადგილე წარმოების დარგში ტარილ ქაზრაშვილი. აღნიშნულთან დაკავშირებით საწარმოს ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით შეიქმნა საგამოძიებო კომისია, რომელიც ადგილზე მუშაობს და შემთხვევის გამომწვევ მიზეზებს სწავლობს. Ეგ იყო ჩვეულებრივი საწარმო პროცესი, ან ნახშირის ტრანსპორტირება, ვაგონების გადანაწილება ხდება, ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი და სწორედ ამ დროს მოხდა ეს შემთხვევა. ეს მე შექმნილია საგამოძიებო კომისია, რომელიც დეტალურად შეისწავლის ამ უბედური შემთხვევის გამომწვევ მიზეზებს და უახლოეს პერიოდში გვექნება კონკრეტული მიზეზებით, რომ გამოიწვია ეს უბედური შემთხვევა. ჩვენ რომ წუხარებას გამოვთქვამთ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ოჯახს უცხადებთ სამძიმარს, რაც შეეხება დანახარჯებს, ყველანაირ დანახარჯებს, გაიღებს შეფასების აქ ნახშირი და შესაბამისი სადაზღვევო კომპანია, რა თქმა უნდა.